მოგესალმებით მეგობრებო თელმა კრისტეანულმა სამყარო შეაბიჯა აღდგომის კვირეულში ვფიქრობ კაცობრიობის ისტორიაში მსგავსი რა მასტროს მომხდარა რომ დედამიწის მასშტაბით დაკეტილი ყოფილიყოquela ეკლესია სხვადასხვა დაწესებულება და აღდგომის კვირეული ასეთი ფორმით ჩაგვეტარებინა მაგრამ სადღაც ღრმათ ჩემს გულში но あり سرцмена имаса რომ აღმეერთი შეარცხენს ყველა ხელის უფლებას ყოლა ძала რომელიც შეიძლება ფიქრობდეს რომ ეს ეკლესიის მარცხია потом в пикробასედაм ჯერამის იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალა და ეს араიმის გამო რომ коллектиურად викрибебите артемиസ് გამო რომ ბევრნი ვართ ანიმის გამო რომ ერთმანეთს ვაძლიათერებთ სულიერად არ ამედი მეტომ რომ ეს არის ჩვენი სულიერი ცხოვრების და ჩვენი ძალის წყარო მე смис როცა ერთად ვიкрибеბით და બ્લોცულობთ როცა ერთად ვცემთ დავანის смертьს განუცთით იმას, რასაც ღთიურ თანდასწრებას, ღთის ძალის შეგრძნებას და გამოვლინებას უწოდებთ. შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ერთმანეთს ვამხნევებდით, მაგრამ ზუსტად ასემხნევდებიან ადამიანების სტადიონზეც. იმაჩნია, რომ პირიქით, ასეთ დროს როცა სახლებში იზოლაციაში ვიმყოფებით, შევძლებთ კონცენტრირდეთ შინაგან წყაროზე. ჩვენ შევმყოფ სულიწმიდაზე, რომელიც титуულ ჩვენ განშია. და დარწმუნებული ვარ, ჩვენ ამას ვიგრძნობთ. იპოთამო ამ ხრივ არაფერი შეცვლია. ნებისმიერ შემთხვევაში, გვაქვს ურთიერთობა ერთმანეთთან. და გვაქვს ურთიერთობა ღმერთთან იქ, სადაც ვიმყოფებით. ასე რომ, როცა საუბრობთ აღდგომის შესახებ, რა გვაქვს მხედველობაში? მინდა ავიკითხო თუ როგორ იყო თავდაპირველად. როდესაც პირველად გამოიყენეს ეს სიტყვა ისტორიაში. როცა თავად ღმერთმა დააწესა აღნიშნული დღესასწაული. უპირველესად ებრაელი ხალხისთვის, ხოლო შემდგომ ქრისტიანული სამყაროსთვის. ესა წერილია ბიბლიის რიგით მეორე გამოສulis ციგნში, რომელიც მოსეს ხუთ ციგნეულიდან არის. თქვენი ຄითხავთ რომ ყურადღებით მოისმინოთ იმის გასაგებად, თუ როგორ ხდებოდა ეს. გამოສulis მე13 თავი. უທხრა უფალმა მოსეს, კიდევ ერთხელ სასჯელს მოულენຄარაონს, დაອີგიპტელებს. udar amis shemdeg gagishvebt faraoni da ratu gagishvebt sabolot <imit> gagadzevet <imit> akedan dari ge khalqi <imit> rom itkhovos katsma tavisi mezobeli katsiska da khalma tavisi mezobeli khaliskan okrosa da verchlis samgauli shemdeg vkitkhulobt <imit> amis <imit> shesakhob rom ebraelebma itkhoves egiptelebiskan და ღმერთმა განაწყო მათი გული. დაი ისინი ნამდილა დაძლებდნენ ებრაელებს მრავალ სხვა და სხვა ძირფასეულობას. და თქვა მოსემ: "ებრაემ აسيამბო ფსოუფალი. და დახloeбит შუაღამისას გამოვარ ლეგვიფტეში. და მოკვდა ყოველი პირმშო ეგვიპტის ქვეყანაში. ფარაონის პირმშოდან. და ხწერუმზის ხეвлиს პირმშომდე. ხელსაპქობს რომუზის. მოყვება ყოველი პირუტყვის პირველ მოგებული და იქნება ეგვიპტის მთელ ქვეყანაში დიდი მოთקבაგობა. რომლის მსგავსი არ ყოფილა და რომლის მსგავსიც აღარასოდეს იქნება. ხოლო ისრაელიანებს კაციდან პირუტყვამდე ზაღლიცარ შეუყებს, რათა იცოდნენ რომ ზღוארსდეს უფალი ეგვიპტელთა და ისრაელიანთა შორის. აკ ერთ მომენტზე შევჩერდები. Маленькая оговорка, это не просто убрал отхвости шурисиеба арис. Иги дамокидებული იყო фараონზე. Фараони ромданებული იყო და უბრალოდ გაეშვა ღმერთისერი. მგავსი არაფერი მოხდებოდა. მაგრამ როგორც ჩანს, აქ ღმერთების ბრძოლა იყო. ფარაონ სੁਰდა და ამტკიცებინა ებრაელებისთვის და მათი ღmertისთვის რომ ის მაინც მართავს და აკონტროლებს სიტუაციას ხოლო ისრაელის ღmert სੁਰდა და ამტკიცებინა რომ ეს ასე არა მოსე აგძელებს ფარაონთან საუბარს ჩამოვლენ ჩემთან შენი მსახურნი თაყვანსმცემენ და მეტყვიარ გადით შენ და შენი ხალხი რომელიც მოყვება ამის შემდეგ გავალ და გამოვიდა მოსე ფარაონისგან განრისხებული უთხრა ფალმა მოსეს არმოგისმენ ფარაონი რათა გავამართვლო ჩემინიშნები ეგვიპტის ქვეყანაში და მოახდინეს სასწაულები მოსემ და არონმა ფარაონის წინაშე მაგრამ გაუქვავა უფალმა გული ფარაონს და არ გაუშვა ისრაელის შვილები თავისი ქვეყნიდან შემდგომ მოდის მე-12 თავი ფარაონ პროდოპტი იყო და არ ატпускал إذრომ გამოსulis ციგნჭი И дальше 12-ая, центральная тавия. я вообще думаю Утхау Палма Мосес да Ааронс египтის ქვეყანაში პირველი იყოს თქვენთვის წलीसთვეებსი ასე უთხარით ისრაელის ყოველ თემს ამთვის მეათე დღეს აიყვანოს თავისთვის თითო კრავი ოჯახზე თითო კრავის ახლევულზე და ლა თავისი ოჯახისთვის 1-დან 7-მდე კვენს ყურადღებას გავამახვილებ იმაზე რომ ყველა ეს შემდგომი ინსტრუქცია ეწلاء და მხოლოდ და მხოლოდ ხვთისერს исquelaфери расац мосеса угробда пасектан дакавширебит арицоднен арцагиптелებმა да арцхоуцхотомеლებმა რომლებიც ცხოვრობდნენ იმ დროზე გიფეში проquelaферс рац იქამდე ხდებოდა мосе армалავდა армалავდა ამ ინფორმაციას საуგробდა фараონის წინაშედაquela შეეძლო ამის მოსმენაquela შეეძლო ამაზე რეაგირება და ზოგიერთები რეაგირებდნენ კიდეც ისინი პატივს ცემდნენ мосес გამოსვლის წიგნში წერია, რომ მოსეს ჰქონდა დიდი ავტორიტეტი. არამხოლოდ ებრაელთა შორის, არამედ ეგვიპტელთა შორისაც. მაგრამ ყოლა ეს ინსტრუქცია, რომელიც פסექს და ამ საღამოს ეხება. ის ეძლეოდა მხოლოდ ღვთის ხალხს, სხასარავის. რაც მეტყولებს იმაზე, რომ ეს ღვთის მსახურება, ეს ტრაპეზი არეკუთვნის ყველას მე გავაფრთხილებდი კიდეც გარეშეპირებს რომ ამაში ბრმად მონაწილეობის მიღება ხოლოდი იმტომ რომ სხვები ასე აკეთებენ უსაფრთხო არადა დღეს დაინახავთ ამას და ვკითხავთ ძალიან ქულ ტექსტებს მათ შორის ახალი ართქმიდანაც ამრიგად რა ინსტრუქციები დაუტოვა მოსემ ებრაელ კალხს ტატუგრავის შესაწმელად მცირე რიცხვოვანი ასახლეული машинშე უამხანაგდეს კარის მეზობელს სულადობის ამებრი ივარაუდეთ ვინ რამდენს შეჭამს ცხოველის აღი მამალი ერთ წლიანი იყოს სხვართგან ანთხათგან აიყვანთ მას ეს ერთ ძალიან საინტერესო მომენტი რომელზეც უნდა გავამახვილოთ ყურადღება დღეს ọcურებთ ამ ტრანსლაციას პირდაპირ ეთერს და შეიძლება ი퇴ქვას დისტანციის მიუხედავად რაც ფორმით ხelmძვანელობ ამ პროცეს ტექნოლოგიათამშეობით მოსემັດთან არ იყო ამ პროცესს ვერავინ ხelmძვანელობდა ოჯახის ყველა თავი ყველა მამაკაცი რომაელიც მართავს თავის სახლს ოჯახის мама ირადა თავის თავზე იღებდა ამ მისიას. ესე იგი ისმენდაquela ინსტრუქციას რომ მოსეცა უprobდა მოსერ და უკვე დამოუკიდებლად მოქმედებდა. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია რაც დღეს ხდება. ვიმეორებ, ჩვენ არასდროს ვყოფილვართ ასეთ სიტუაციაში. მაგრამ ეს მნიშვნელოვანია. თითოეული ჩვენგანი ვემყოფებით საკუთარ სახლში და ჩვენს თავზე უნდა ავიღოთ პასუხისმგებლობა, რომ ეს მსახურება საკუთარ ოჯახურ წრეში ჩავატაროთ. ამაში არსებობს რაღაც გზნო ფრედა, რომ ამაში არსებობს რაღაც მნიშვნელოვანი. ჩვენ ძალიან ხშირად ვიმალებოდით სულიერ ლიდერების სურக்ஸukan. მე თამიაქა პასიურები ვიყავით. Tum samjhera romdgebadro rotsa ojakhis. Oveli mama unda dadges mteli zalit. Aygos mteli pasokhis mgebloba da moiktses ise rogorc iktseodnen mashine. Amerika drazeria shemdeg. Shenahu likraodet amtvis meto 14 dgemde. Damtsukhris shams da klasigi israelis temis Telmakrebulma. Amerika es ipo adamianta dakhuruli jgupi. Da dakhuruli tipis informatsia. აირონ მისის სისხლი და ძონការის ორივე წირთხლს და ზედა ძელს სადაც უნდა ჭამონ იმ რამეს ჭამონ ცეცხლზე შემწვარი ხორცი ხმiadებით ვნიმადებით внимание ხმiadი ორი უნდა ყოფილიყო ხმiadი Esse igi, mas shereuli arunda qopili qosapuari, rogorats vuzodet' mas. Es printsipuli momentia, amaze kidev beurs visaubret. Ime ore, es printsipuli momentia, zalyan printsipuli moment. იმ რამეს ჯამონ ცეცხლძე შემწვარი ხორცის ხმიადებით تامწარე წვანილეულით ჯამוניკი არ ჯამოთ უმიანწალში მოხარშული არამედ ცეცხლძე შემწვარი თაოფეხიანად და შიგნეულიანად შემგონ ისიცლევა სხვადასხვა მითითებას მოვიбли იმღamit ეგვიპტის ქვეყანას და მოავაკდინებ ყოველ პირმშოს ეგვიპტის ქვეყანაში კაციდან პირუტყვამდე და განსჭი ყოლა ეგვიპტელ ღმერთს შემდგომ მოსემ თელი ეს ინფორმაცია რომელსაც თვითონაც პირველად ისმენდა რადგან მოსე ხომ არ ხელმძღვნел ამ პროცესს ის ხომ არ ყო ყოლ ამ მოვლენის ინიციატორი მან უბრალოდ გადასცა ხალხს ღვთისება თელი ეს ინფორმაცია მეუტანა ებრაელებს ათ quelle aperi tan <imitation> mimdevrula daghsna da rodesats mose ukhsnis am gamotskhadebas ers am tavis me 15 emokshi isaprtkhiles 7 dres sapuari ari povebodes tkuens sakhlepshi radgan qoveli win sapurian shejams moikveteba israelis temiskan khizani ikneba tu kveqnis mkwidri shemdz sakvasku iz vasramden germei meurebs მე 19 მუხლი შუადრეს არ უნდა იყოს ეს თქვენს სახლებში საფური პადგანბინსკი საფურიან შეჭამს მოიქეთა ისრაელის საზოგადოებიდან როგორც მდგმური ისეკერნი სიმკვიდრი საპურიანი არაფერი ჯამოთ უელგენს ადაც კი მოგიხდებათ ცხოვრება ხოლო თქმიაディ ჯამეთ ერთერთ თარგმანში საერთოდ წერია მოიკვეთება ასეთი ადამიანები ისრაელის საზოგადოებიდან ა ვрусском синодальном переводе чунтус араア გასაგები ღმერთის ყოლა მითითება ის და კუიჩილი व्यक्ती з общества израильского нам витყოდი რომ ბევრი მათგანი გაუგებარია აი არც კი ცდილობს მათ ახსნას რა ზრი აქვს ასეთ კატეგორიულობას პრინციპულად დადასმული საკითხია საポーარი в чём ши არ დაуматоთ თუ ამას გააკეთებთ მოიკვეთებით ისრაელის საზოგადოებიდან ამドレスას საულის ღეებში ამის გაკეთება არ შეიძლება ამბობთ делать нельзя და ის დარჩა ბრൗლ ტრადიციებში თემდე. დარჩა ძალიან კატეგორიულად. პრინციპულად ადამიანები თავიანთ სახლს ათავისუფლებდნენ ყოველგვარი საფურიანისგან. სურსцоტა хан შევჩერდე და ახსნა რამდენიმე მომენტი. თუ რა გვაქვს მხედველობაში, როცა საფואר ზევსა უპრობთ. ინფორმაცია ამოღებული მაქვს სხვადასხვა სტატიიდან, encyclopediiდან. საფუარი ეს არის ძემჟავა ბაქტერია მიკრობიოლოგიური ან ბაქტერიული შეmatigენლობის რომელიც პურის წომის გაფუებას იწვევს ეს გახლავთ ის რაც პურს ხდის გემრიელს ეს ის არისაც დიაახლისი ამბოქსურიაფუდა და ის ხდება მხოლოდ იმიტომ რომ წომში არის საფუარი ეს არის მსჟავე წომი რომელიც არშეებობს საფუარით. წობილია ისეთი საფუარით რომელიც ძველ საცხობებში ინახება 200 წლის გამავლობაში. მასკვენბავენ, გამუდმებით უვლიან. ერთხელ ბალტის პირიტში მსგავსი ძ ძნობისაცხობში ვიყავი. მაჩვენეს დაკეტილი კასრები, რომლებიც ინახებოდა გარკვეულ ტემპერატურაზე. და შესაბამის ცნათლეში იქ მნელოდა. ისინი એમ საპურს 100 წლეულობით თუ არა, 10 წლეულობით მაინც ინახავდნენ. ისაც ლევს პურს გარკვეულ სუნს, არომატს, მოცულობას, გემოს. ამიტომ ჯერ კიდევ იმ დროს ეგვიპტის დროიდან საფუარი იнахებოდა. ადამიანები იღებდნენ წირე საფურიანცომს, ურევდნენ ახალმასაში და ისიწყებდა აფუებას. წომი ფუდებოდა და პური ხდებოდა საუცხო, გემრიელი. და ამგვარად ადამიანები იღებდნენ სიამოვნებას ამრიგად ისტორიული ჭავის საფუარი მზადდებოდა ცხომის ნარჩენებიდან და წარმოადგენდა ძირითად კომპონენტს ცხომის სასაფუებლად 1919 წელს ბიოლოგებმა შეძლეს მიკროსკოპის საშუალებით დააენახათ მასში საფურის უჯრედები სწორედ ბაქტერიები რაც შეეხება ებრაულ ტრადიციებს ციტყა ხამეც Эброуло дნიშнаус небесмиер фкулиан керц матшори спортс ромлис момзадебисас цомши мохта афуебис процеси процесс брожение этот процеси хтеба цқлиса და ფкуლის შერევით მაგრამ ამას აქვს თავისი პროცედურა სამი ხუთთრიანი თამ და პირველად მას სუნი არ აქვს შემდგომে საფუება წდება და ბოლოს ვიღებთ იმას რაც ეძახით საფუარს машина ხავენ ცხველები ცომში ამატებენ დაძლელებული ცომიდან მიღებულ საფუარს რომელმაც უკვე საფუძვლიანად მოასწრო დამჟავება ამიტომ თორა დღემდე და ماشინაც იმ დღიდან მოყოლებული კრძალავს საჭმელად ყველა მუწნოა ოილაფრის გამოყენებას რაც საფურიანია Не бесмиерицомеулис. Эс იმდენად კატეგორიულია, როგორც თავად მოისმინეთ, რომ ასეთ ადამიანს აძევებდნენ ებრაული საზოგადოებიდან. მას არ შეეძლო ამ საზოგადოებაში დარჩენა. Ахлароდესაც უსაუბ्रोთ და ვწtildeობ სულიერი арისისგანებას, რადგანაც ეს ჩვენთვის ნიმუში იყო. და ღმერთი მათში გარკვეულ არსტებდა ცალсахად. ეს არ არის სიტყვების თამაში. ეს არის ღმერთის მხრიდან უბრალო აღირება. და რააც უცნაური წესი. ის კონკრეტულად دەდდა გარკვეულ არსი მასში, რასაც ებრაელი ხალხისგან ეთხოვდა და რასაც დღეს ჩვენგან ელოდება. პირველი კორინთელთა მიმართ წერილის მეხუთე თავში დაწერილია ტექსტი, რომელიც შემდგნა ერთად. пятой главе звучит он следующим образом Эсу кое ахалиахткма Проблема цикули уже წერს ჩვენთვის христианებისთვის Пасакета წერს имаვე სააღდგომო ტრაპეზის შესახებ Ну то არიცით რომ ცირეოდენი საფუარი მთელ სომსაფუებს Каნა ეს ჩვენთვის სიახლეა А рицитამის შესახებ, რომ თუ მოхდება ახალ наревши, ცოტაოდენი საფურიანი цომი. ეს მთლიანი цომის აფუებას გამოიწვევს. Ну თუ ეს არის цит. 간ц миndet цвели сапуари. Рата игот ахали цоми, радганац хмядები харт, винаидан ჩვენი пасеки, кристе, ჩვენ გამოშეეцира. Амитом видгрессаулот арацвели сапурит. და ਕਿਸ აზუსტებს თუ რას გulis ხმობს კონკრეტულად ძველ საფურში араბოროტებისა და უკეთურების საფური არამეცციწმიწისა და ჭشمარიტების ხმიადით სანამ შევეცდები ამის ახსნას წავიკითხავ კიდევ ერთი თარგმანიდან ზუსტად ამავე ტექსტს. ჩაუფიქრდით რუსული თარგმანი точно этот же текст. საგმუბია თქვენი სიკადული. ნუ თואრიცით რომ ცირეოდენი საფუარი მთელцом საფუებს. მაშკაც მინდეთ ძველი საფუარი. რათა იყოთ ახალიცომი. პინაიდან უფოარნიხართ. რალკიღა ჩვენი პასეკი. кристе ჩვენთვის დაიკლა აセром ვიદრე სასწაულოთ араძველისა ფურით араუკეთურებისა და უצმინდურების საფურით არამედ ძიცმინისა და ჭეშმარიტების უფოარი პურით какойто мысль поблемоцикулиц диلوبс ჩვენამდე გარკვეული აზრის მოტანას კონკრეტულად კი амポップс რომ კენოპუარ ნიხარტ, რომ ქრისტემ თავისი მსხვერპლით, სულიწმინდის მეშვეობით, განგათავის უფლათ ამ ბაქტერიებისგან. თქვენმა ახალ მარსმა, თქვენმა ახალმა ბუნებამ, გაიარა გაწმენდის გარკვეული პროცესი. თქვენი შინაგანი, თქვენი სული, თქვენი დნმ, განიწმინდა ამ ინფორმაციისგან, რომელიც არსებობს თელ სამყაროში. თქვენ გამოყოფილი საზოგადოება ხართ. თქვენ გამოყოფილნი ხართ. მაგრამ რადგანაც ცხოვრობთ იმავე ძველ გარემოცვაში, რისკი რჩება. შეიძლება ისევ საფურიანი გახდეთ. იმ რაღაცებით, რასთან ერთადაც ცხოვრობენ ჩოულებრი და ადამიანები. ამრიგად Estalian konkretuli ts'algamqopia adamianta, urbanaks shoris, or sazogadoebas shoris. Es gamqopi uprom kapi ohteba, rogorc ski vuakhlovdet' saaqdgomov trapes. Radganats ebrailebi jamdnen, ch'oolebriv sapovrian gemriel urs, romelsats poveltvis qela iqenebda. Kholo pasekis kvirashi ar sheidzleboda amis gaketeba. Tsvens s'oreda se vzkhobropt. Bevrammes <muchos> wechabet urtiertobt, magern, rogerts ki uakhloudet am dgres assstaus, damaschi usualod monatileobas, und da mocht es ganz ända. Es iqo sakhlebis ganzmenda. Chen schemtwaaschi ki gulebis ganzmenda. Chen sindis ganzmenda. Es pirdapiri mishnnelobit unda mocht es. Chen akhla visa ubrebt, roger xteba es praktikulat. Соги ერთი ადამიანი მიიჩნევს, რომ განწმენდა ხდება უშუალოდ ღვინის, როგორც უფლის სისხლისა და ხორცის მიღებისას. ეს ძალიან არასწორია. თუ მძარი გაკება იმისა, თუ როგორ ვიწმენდებით. ჩვენ უკვე ვართ განწმენდილნი. ქრისტემ უთხამოცა ფეებს, თქვენ უკვე წმინდა ხართ. უკვე აღსენე რომ ჩვენ განწმენდილნი ვართ ღვთის სიტყვის მეშობებით. Gansmän dilni wart suliqmindastan urtiertobis meşoobits. Magaram ramdenadats voakhloodetebits ziarabis, saxurebashi monatsileobas, am umishnvelomanes moulenas. Am garad moixseniep kholme ziaravas. Unda moxtes gansmän da. Tu isar momxtara ikhamde, mere uqe guiania amazesaubari. Guiania daimedeba imaze rom ამაში მონაწილეობის მიღების მომენტში ჩვენ განვიცმინდებდით პირიქით თუ არაფერს არ მოვიმოქმედებთ ხვთვის ძინაში განზმედის თვალსაზრისით ჩვენ სერიოზულ რისკზე მივდივართ ა სუხი ვაგოთამისთვის ჩვენი ჯანმრთელობითა და სიცოცხლით მე არ მომიგონებია თანამას ხედავთ ძველი ახთმის საფუძველზე და მე ახლა გაჩვენებთ რომ იგივე ემართებათ ადამიანებს ახალახთმისში სწორედ ამის შესახებ აფრთხილებდა მოციკული პავლე процавса убротса поарзе минда упронатлат упро конкретულად виса уброт массе сурд цотах нитშეв ჩერდე толеранტობის მოთმინების თავმდაბლობის თემაზე расած დღეს დღეობით этиკას აღზრდას უწოდებთ Чვენ თვითкос თავს ვიმდაблеვთ, ბოდიშს ვიხდით. განსაზღვრებას ვაძლევთ ბევრ რამეს. ჩვენი ერკლი ეს კარგია და მართებულია. ჩვენ ცივილიზებულ საზოგადოებაში ვცხოვრობთ. მაგრამ ყველაფერი იმდენად აირია ერთმანეთში, ყველაფერმა იმენად ცლიერში აღწია უპირველეს ყოვლისა ჩვენს ქვეchnობიერში. მიუხედავად იმისა რომ ეს უცხო схეულია, ეს საფუარია, ამ სიტყვის ყველაზე პირდაპირი მნიშვნელობით. Он auch сняхла турас вугулис хмов. შეიძლება гагикويرдете, რომ толеранტობა როგორც терმინი, ძალიან мравал мхривія და толеранტობა როგორც მდგომარეობა, შეიძლება арсеობდეს ჩვენი ცხოვრების სხვადასხვა სფეროში, социოლოგიაში, ეკოლოგიაში, медициნაში, ხელოვნებაში, მუსიკაში. მე თავად არ ვიცოდი ამის შესახებ და ძალიან გაკვირვებული ვიყავი. მინდა წაგიკითხოთ მეცნიერული ახსნა იმისა, თუ რა არის ნიშნავს толеранტობა. ასე ვთქვათ, შეჭყნარე მაგალითად, ტოლერანტობა სოციოლოგიაში ეს არის მოთმინება. ეს გახლავთ სხვისი ცხოვრების წესის, სხვისიქმედების, ჩოულების აღიარების იდეები სერწმენის მშვიdad დროობის გარაშე აღქმის უნარი. ეს არის სხვისი კულტურის, სხვისი მოსაზრებების სტრესირქმენის, ცხოვრების წესის არშეწყეს არსებობის უფლების აღიარება. აცერომ ესカーგიეთ უცუდი. ფიქროპカーგია, ყველა საკს უფლება იცხოვროს ისე როგორც საჭიროდ მიიჩნევს, სტამდესის, რაც საჭიროდ მიაჩნია. აი ეს არის ტოლერანტობა, ადაპტირების უნარი და შეგუება იმასთან. პრომჩენ ცხოვრობთ მრავალ კულტურულ საზოგადოებაში, რაც შეეხება ტოლერანტობას ეკოლოგიაში. ეს არის ორგანიზმების შესაძლებლობა. იცხოვრوندა განვითარდნენ გარემო პირობების ფართო დიაპაზონში. ფაქტობრივად ეს არის არსებობასთან შეგუება ცხოვრებისთვის араხელსაყრელ პირობებშიც კი. ეს უკვე საშიშია. ამრიგად ეკოლოგიაში ტოლერანტობა, ეს არის ადაპტაცია ემ გარემოსთან, რომელიც პოტენციურად საშიშია, საშიშია ფილტვებისთვის, საშიშია საკვები პროდუქტებისთვის. მაგრამ რაუნდა ვქნათ? თუ ჩვენ ირგვლივ სულ ასეთი საკვები პროდუქტებია. რის გაკეთებას გვთავაზობთ? როგორიც ხოვrot, ორგანიზმი ეჩვევა, ადაპტირდება. ადაპტირდება და ადაპტირდება. აი ეს არის ტოლერანტობა ეკოლოგიაში, მაგრამ აი რა გახлавთ მნიშვნელოვანი ჩვენსა და ჩვენს ერცმენასთან მიმართებით. თავად ტერმინი ტოლერანტობა არის სამედიცინო წარმუშობის. შეხედეთ, ტერმინი აღებულია ტრანსპლანტოლოგიიდან. ანუ როცა ადამიანს გადაუნერგავენ ორგანოს, დამნიშნავენია რომ უცხო ორგანო დამკვიდრდეს სხეულში. სწორია? სხეui უცხო ორგანო, უნდა დამკვიდრდეს ჩვენს სხეულში. ტერმინი ტოლერანტობა წარმოიშვა სწორედ აქედან. რას ნიშნავს ეს არის ჩემი ორგანიზმის უუნარობა გარჩიოს უცხო ორგანოები. წესით, ჩემმა ორგანიზმმა უნდა გარიღოს უცხო ელემენტები. უცხო ორგანოები მაგრამ ტოლერანტობა რომელიც სამედიცინო ტერმინია არის ჩემი ორგანიზმის უუნარობა გაარჩიოს საკუთარი ორგანოები უცხოსგან ასეთ იმძੁგვარეობა მიიღწევა შხამიანი ნივთიერებების მეშვეობით ჩემი ორგანიზმის იმუნური სისტემის თანდათანობითი დასუსტებით დავიმეორებ თუ როგორ აღწევენ ისინი ამძგვარეობას ტოლერანტობას ეს მიიღწევა ჩემი ორგანიზმის იმუნური სისტემის თანდათანობითი დასუსტებით შხამიანი ნივთიერებების მეშვეობით ამრიგად იმუნური სისტემის ეფექტიანობა ნულამდეა ქვეითებენ ჩემი ორგანიზმი წყვეც წინაღმდეგ და მათ ჩემი სისტემა მოხყავთ აპათიათა უგრძნობლობის მდგომარეობაში ამიტომ მედიცინაში სრული ტოლერანტობა არის სიკვდილი ესდება მაშინ როცა შენი ორგანიზმი საერთოდ არ ეწინა აღმდეგება იმას რაც ხდება ჩიფერ ახლა კი როცა საუბრობთ ჩვენს სულიერ ცხოვრებაზე ჩვენ სხეული ვართ ქრისტეს ის მაგრამ მიર્ગულივ უამრავი უცხო რამა რომელიც წდილობს ჩვენს გარემოში შემოღწევას მესმის რომ ადამიანები ამ პრობლემას სრულიად სხვადასხვა გზით ჭრიან ზოგი ერთები უპირატესობას ანიჭებენ იზოლაციას კაცრ იზოლაციას სრულ ცელიბატს არანაირი საخورწინო კავშირი ადამიანები يدებენ უხორწინობის აღთქმას დუმილის აღთქმას სიგარების საფრთხმას პრომარხ კონდეტარანეირი ცუნება არანაირი მიკრობი არანაირი ბაქტერია თრამათარ შემოაღწიონ გულში ადამიანები მიდიოდნენ მონასტრებში მის თუნნენ ცხოვრების მკაცრ ასკეტურ წრადიკებობდნენ ეძინათ ნოტიონიადაგზე ატარებდნენ ჯაჯებს ხუებს სინძიმებს ფიზიკურად ფიტავდნენ საკუთარ შეულს რომელიც ეთხოვს კომფორტს გემრიელ საკვებს ეთხოვს ყურადღებას ზრუნვას Это просто удивительно, как люди собранут государю царя, ту როგორ умკлавდებოდნენ ამ პრობლემას ადამიანების ისტორიის განმავლობაში. რა צרפელად რომ თქვა. მე ამ ადამიანებს რაღაც კუთხით პატივს ვხცემ. И потому, warum matschsanichnowades mudat to, ramdenat zliaria chwenivnebebi. Shen matodnam gamokvepava, da ism khetsi daiqebsats zerdas, isu prometa dametad moitkhos zakebsats, gvardghebasats, vnebebsats, da siamaqesats. Shemdgomki, am khets galiašits wer moatavseb, shen mischecherebas veghar moaherkhep verts logikit, verts sikvilishišit, verts daschixhišit. Adamiani ukve srulia dugun urkmedeb საკუთარტავს აღარ ეკუტვნის ის უკვე ਵეღარ ომკლავდება მას უკვე გონება და აზრი აღარ უჭრის ადამიანებს საკუთარტავს შთააგონებს პირდებიან საკუთარტავს რომ ამას აღარ გააკეთებენ და მაინც აკეთებენ ეს არის ცოდვის მონობა ვინაიდან ვინც რისგან არის წლეული მისივე მონა ამრიგად ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ადამიანის უუნარობაზე შეეწინააღმდეგონ უცხოს რასაც მოაქვს სიკვდილი ამის მომციკული პავლე ამბობს განეწმინდეთ სველის საფურისგან თქვენ უფوارნი ხართ თქვენ ખ્રისტემ გაგათავისუფლათ ნუ მისცემთ უფლებას მას დაbrundes ის საფურიანს გახдис თქვენ სურთიერთობებს თქვენ სოჯახებს თქვენ სნობიერებას თქვენ ტოლერანტები გახდეთ რაღაცებზე შეიძლება ძლიერ რეაგირებდით და აღარიცოდით როგორ მოქცეულიყავით თუმცა გამოგიტყდებით ერთ რამეს დღეს ეს ალბათ რაღაც გაუგებარ და უცხოramert chans, მაგრამ რასაც ახლა გეტყვით, აბსოლუტური სიმართლეა. მე სოფელში გავიზარდე. დავამთავრე 9 კლასი სოფლის სკოლაში. იქ ცხოვრების მთელი დროის განმავლობაში მახსოვს ალბათ ერთხელ ან ორჯერ ვნახე როგორ ყოცნიდა ბეჭიგოგოს. აიასეთ მიყრუებულ ადგილას ცხოვრობით. ისიც შემთხვევით მოხდა, როცა საპირფარეშოს უკან ვიღაცები ყოცნიდნენ ერთმანეთს, ან ეძეოდნენ. ხოლო როცა ჩვენ გადმოვედით შეერთებულ შტატებში, გავა ანალიცერომ სკოლაში რომელიც медаვდიოდი რეალურად არ კრძალავდნენ ამის გაკეთებას მოწავლეებს ყავდათ მეგობარი გოგოები ბიჭები Это велосипед, что я сделал там из какета. Расаквирвелия разгадтонде, но реалурат, эс ариqo акрзалули. Махсос месамэту меотэ дгэс, убралот гавикеци сколидан. Вергавом клауди чэмс эмоциес. Арвиц оди рогори реакция унда мкнода. Чэми шинагани адамэни практикулат верагиквамда амас. Меаршэмезло ам гаремоши иофна. Раткмаунда. Присстасаციულოთ шанс. Да сегодня ты в процессис миш. Шენ ალбат ველური იყავი. შეიძლება კი, როგორც маугли тқидан. მაგრამ შემდგომ შევეჩვიე. ემიტომ რომ ყველა ასე ცხოვრობს. ყველა ასე ცხოვრობდა. Я dressed imazevsa ubro, rom arsebobs egrets tsodebuli natsris perizona. Gasagebia, rom aris shavi da tetri zona. Is bibliashi tsalian kapiodaris aghnishnuli, magram aris bevri isetiram, romlebits ar shegizliana atla dakhsra. Adamianebi modian da mekitkhebia. Satseria konkretulad mimitite teksti bibliashi, sadats tseria, rom amis gageteba ar sheitzleba. Me rogor tskhutsesi vibnevi namdula dar shemezlia gadavshalobiblia. каркоевул гвердзе და ვნახო აჰა წაიკითხე არ შემეძលია არსებობს კონკრეტული საკითხები არ მოკლა არ მოიპარო არიმრუშო აკოლაფერი გასაგებია ადამიანები ამ შეკითხებს არც სწვამენ მაგრამ არის ბევრი რამ ბევრი საკითხი რომლებსაც როგორც მოციკულმა პავლემ თქვა მიყვართ დაცემિસ્კენ но маграм исни цармоадгенен нацрис персонас садат адамიანების საკუთარ თავსაძლვენ უფებას გარკვეული რაგაცების კეთების იმიტომ რომ არ არსებობს მათზე პირდაპირ აკრძალვა მაგრამ ისინი ქვეყნიური ისინი თავიანთ საფუძველშივე წარმოადგენენ ავხორცობას როგორც იაკობ მაგაწერა გულითქმა ჩასახავს და შობს цოდواس ჩადენილი цოდვა კი სიკვდილ შობს ჩადენილი цოდვა ეს უკვე გარკვეული ფაქტი ხოლო საწესტადიაზე ის უბრალოდ თქმის провескаос, ფიქრები, ფანტაზიები, ადამიანს ფანტაზიაში სადაც urs იქცავა. თუნდაც სხვა პლანეტაზე, მისი გაკონტროლება ხომ არავის შეუძლია. აი რა არის საინტერესო. პირველი ტიმოთეის მეხუთე თავის 24-ე მუხლში წერია: "თუ გზოგი ერთი კაცის წოდები, წინასწარვე ცხადნი არიან და წინ მიუძღიან სამსჯავროსკენ". ზოგიერთს კი უკან მისდევენ Зоги этти адамიანის შემთხვევაში ეს პროცესია, რომელიც უსათუოდ მისი დაცემით დასრულდება. დააკვირდით, შედეგი არის ის, რასაც ადამიანი მიიღებს საბოლოო პირდაмых განცხადებაში, что это есть согрехо. ციხადი ხდება ბოლოს. ახლასაში შეარაფერია, ახლმას სოდვაცაც ვერ უძონებ, რადგანაც არ არსებობს პირდაპირისახლდება, რომ ეს სოდვა. он смотрите в причём ахла საერთოდაც ძილობენ სიტყვაцоდოა სულაცა მოიღონ ბიბლიიდან მის ნაცვლად იყენებენ სიტყვებს შეცდომა მისენს აცტენა ადამიანის არასრულ ყოფილია და ასე შემდეგ შეხედეთ იგავთა 23 თავის 31 მო ნუ დაхарგები ღვინის ციცითლეზე პიალაში რომ ნაპერწკლებს ისვრის და მორაក្រებს. ბოლოს გველი ვითქმენს და ასპეთი ვითkesლავს. რითაც არაფერია საშში, და ბიბლიაში ნამდულად არ არის ამის კატეგორიული აღწევა. მაგრამ ბოლოს მივხვდები რომ ვერა კონტროლებს შენსქმედებებს და კარგე საღადაზროვნების unary შეიძლება საშინალიქმედებების ჩადენა. კიდევ ერთი ტექსტი რომელიც კონკრეტულად შედეგს უკავშირდება, ეს არის იგავების მეოცე თავის 21 ე მუხლი. თავიდან უმართლობით შეძენილი ქონება საბოლოოდ ქურთხეული აღარ იქნება. ახლა თვითონ ისეთი გარიგება აწარმოე, ისეთი განწყობა გაქვს, ფიქრობ საერთოდ როგორ გამოვიდა ეს. თავად გიквиრს როგორ მოახერხე ყოველს მოტқуება, როგორ მოხერხდა ყოველს აბუთის მოგვარება. როგორ გამოვიდა ეს ყველაფერი? მაგრამ იცოდე, თავიდან უმართლობის შეძენილი კონემა, საბолоდ ქურთხეული აღარ იქნება. მაინც არსები პსკანონები და როგორც נתქומია, ავისმთესველი авс моим кисо асе архдеба რომ ცხოვრებაში ყველაფერი მარტივად და კარგად იყოს არ ხდება ასე მოციკული პავლე წერს რომ ერთითავს არავის შეარცხვენინებს რასაც თათესავს კაცი იმას მოიმდის ასე არ ხდება როდესაც ადამიანით ესავს ის არ ფიქრობს მოსავალზე ეს ახლა კარგადაა მან ახლა გამარჯვა მას ამოძრავებს წუთიერი სარგებელი და სიამოვნება ის არピკრობს რა იქნება ამის შემდეგ ამიტომ მე ამას ვუწოდებ ნაცრისფერ ზონას საკმარისად საშიშ ზონას სადაც მოიპოვება ეს ბაქტერიები რომლებიც მეტად და მეტად საფურიანს გვდის და რა სწორი ხმედებისკენ გვიფიცკებს То жених сын ми вигацеры ли, რომელიც ერთი ადამიანი მეუბნება. Александре, რა დამოკიდებულება გაქვთ კომედი კლაბის ყურებაზე? Вигацам არიც ის ეს რა არის. Вигацки ამას თვალს არ აშורებს. გამოდმები თამას უყურებს. მეც არ ვიცოდი და დღესაც ზუსტად არ ვიცი რა არის ეს. მე მიყვარს იუმორი. მე ვხდი რომ ეს დაკავშირებულია იუმორთან. გამന്ദინიმე სცენას უყურა და დავინახე რომ აი ახალგაზრდები უბრალოდ პოსტად უნდა დახალისებენ ხვებს. ورا դրեբասი կծեն վիմեմորებ მე միყვარს იումորი ռումցոնս գահալիսեба քուես գոնեба մախվիլուրիա գրմատ ճամծդոմի մակրամամ շեմթովաշի սու սակիտխի դգաս իք արսեբոբս ուխամսոբիս էլեմենտի գեյա ուխամսոբա արուցի თქვენ როგორ ხართ ჩვენ օջախի դեմდე როცა ვუყურებთ ფილმს მსჟելոբթ թումաշի არის ուցենզուրո լექსიკის շեմწველი ელემენტებ ты просто выкавырепт мизинахвискан метавсуйкаваებ ту асет фрагментс упуруб ан видео орголс садац арсибопс асети рамеები хემдеаセوارミчоული რომ армсурს ჩემს курსს მსგავსი რამ ესმოდეს албатメткви შენ უცნაური ხარ ეს უكيدურესობა албат პეври სხვა ადამიანის გარემოცვაში арმუშაო შენ მოგწონს უكيدურესობაში ყოფნა შეიძლება ასეცაა, შეიძლება. არ მინდა ჩემი თავი მოვიყვანო მისაბაძ მაგალითად. იმიტომ რომ ცხოვრებაში მართლაც სრულად განცხოვებული ადამიანების კარემოცვაში შეიძლება მოგიწიოთ მუშაობა. თქვენ იმეს მის და თანაგიგრძნობ თამაში. მაგრამ მინდა მოგიყვეთ, თუ როგორ მაჩუქეს ერთხელ ციგნი, საუბილეო გამოცემა, წიფსიყდით. მე მიყვარდა ლიტერატურის კითხვა. მახსოვს მაშინ როცა დახურწინებული არ ვიყავი, კითხულობდი ამ წიგნს, "სახტშე დაღწევი წიგნი". მივედი იმ მომენტამდე, სადაც აღწერილი იყო романტიკული სასიყვარულო სცენა. ის გრძელდებოდა შემდგომ და შემდგომ. და შენ ეფლობი რომანში, უკვე მიჩოული ხარ კმირებს, ნაწილობრივ უკვე მათიც ხოვრებით ცხოვრობ. მაგრამ მესმოდა რომ არსებობს რაღაც ეთიკა, რაღაც საზღვარი ამაში. Промаччи гизлиа срулебит гья дагцеруе сценеби. Мей моментиствус арцкиви цоди ро марсебос უамрави литература, романები, саდაც гья დარის загцერილი, скесобривий акти. Маграм ис, исеа загцერიли, იგივიია რომ პორნოგრაფიას უგორებდე. Мей моментиствус ეს арვიцоდი, საკმარისად зрдаструли виყავი და როცა დაიציყე ამის კითხვა, სუბუქი კანკალი ამიტყდა. Дамеццо цлиერი ბრцоლა, როგორინდა მოუქцеულიყავი. მესმოდა რომ თუ ავტორისაკუთარ თავს აძლევდა ამის უფლებას, აღეწერა ეს სცენები ასე ღია ფორმით. ალბათ შემდგომშიც დაშვებული იქნებოდა ეს ამ ციგინში. იმ წამსui ფიქრე, გამოვტოვებ ამ მომენტს, გავაგზავნე რომანის ისტორიის კითხვის, მაგრამ მივხვდი რომ ეს ასეთი ჟანრია. ეს ასე ამიღებელი, ალბათ ავტორი თავის უფლებას ატლევს. კარგად махსობს როგორავდeki და ხურა ესიგნი და ვთქვი, უფალო არ მსურს, შემოულშვა ეს ჩემს ცხოვრებაში, მე არ მსურს ეს. ადამიანურად راسაკვირველია ის, აღმიძრავდა გრძნობებს, გარკვეულ ცხნობის მოყარეობასაც მიუღიზდადა. ხოვრებაში არასდროს მქონია სექსუალური გამოცდილება მანამდე და არც მეਰੇ გორწინებამდე. მესმოდა რომ სერიოზულ ზღUART-თან ვიდექი. შემოულშებ თუ არ ამ ბაქტერიებს, მოიცავს თუ არ აი ისინი ჩემს ძნობიერებას. მახსოვს გავედი ეზოში. Тавием ხდენაგის უურნას და უბრალოდ გადავაგდე ეს ციგნი ლოცვით და ვთქვი: "უფალო, მე არ მინდა ოდეს მე დავუბრუნდე ამას". რა თქმა უნდა, ცხოვრებაში ბევრიც წუნeba ამ დრომდე. მითუმეტეს ეს ასეთ დროს, ინტერნეტის ეპოქაში. ყველაფერი მესმის, ზრდასრული ადამიანი ვარ, მაგრამ დღემდე მივიჩნევ რომ ჩვენ უნდა მოვიშოროთ საფუარი, რომელიც საფვრიანს გვძის და როგორც ადრე ვთქვი უპირველესად ის ამას, ჩვენს ცხნობიერებაში აკეთებს ჩვენს თავში. მოდი ვილოცოთ ერთად რომ რომ ერთმა თავისუფლება მოგცეს, რათა შენმა სულმა ისევ გაიხაროს, რათა საფურისგან გაგათავისუფლოს, რომ ლოცვაში უბრალოდ მოინანიო და თქვა: მე ამ უხამსობის ყურებას არ ვაპირებ. არ წავიკითხავ უценზურო ანეკდოტებს, არ მოვუსმენ მათ. ამას არ გავაკეთებ. მithometes ჩვენი ცხოვრების ასეთი მნიშვნელოვანი მომლენის მოახლოვებისას კი દેવ რამდენიმე მნიშვნელოვანი ფრაგმენტი და ჩვენ დავასრულებთ ამ სახურებას. კიდევ რა გარემოან სფერო არსებობს, რითი დაინფიცირებაც შეიძლება. რუსულ თარგმანში გამოყენებულია შემდეგი სიტყვები: მზაკურობისა და مانკიერების საფუარი. რატომ იყენებს პავლი ამ ორ ტერმინს ერთად? დაფიქრდით. მზაკურობა და مانკიერება. ის რომ მზაკურობა უკვე مانკიერებაა გასაგებია, მაგრამ არსებობს გარკვეული ფორმის ან გარკვეული სახით გამოხატული مانკიერება, თუმცა გააკეთეთ გასمزაკ्रोბა. ზაკრუბა არიცუნარი, გაამართლო مانკიერება და შეიჭნა როიგი. მე ვგრძნობ შორი მანძილიდანაც კი რომ ზოგიერთი ადამიანი არიღებს და არეთახმება იმას, რაც ახლავსა უბრობ. ისინი ფიქრობენ რომ ეს უკიდურესობაა, რომ შენ უკვე ზედმეტად ყველა ფერსეკიდები. შარსუდებ და მიზეზებს ეძებ. ჩვენ საზოგადოებაში ვცხოვრობთ, მაგრამ მე ამას არც უარყოფ. ვიმეორებ, არ მსურს ეტალონი ვიყო. სურს რომ ბიბლია იყოს ეტალონი, მაგრამ რა თო მწერია მოიშoret მზაკრობისა და მანკიერების საფუარი. იმიტომ რომ ჩვენ მიდრეკილი ვართ თავად გავიმართულოთ თავი, ნაცვლად იმისა რომ ღმერჩივე ზედებოთ ჩვენი გამართლება ეს ყველა ადამიანის მარადიული مانკიერებაა ოდითგანვე ჩვენ მივეჩვიეთ თავად გამმართლოთ თავი ახსნა მოუძებნოთ შევიწყნაროთ და გავამართლოთ რაღაცები თუ გინდა რომ თავად გამართლდე მაშინა ატარე შენith სიმართლე მაში ნიყა ვიმართალი შენith და შენი თავისთვის მაგრამ თუ გინდა ღთიური სიმართლე არია რემანქიერებადის, რასაც თავად ღმერთი უწოდებს مانქიერებას. მიდი ჯვართან და თქვი შევწოდე არასწორად მოვიケცი. ჭირდება შენი სისხლი, მჭირდება შენი პათიება. უარს ვამბობ იმას, რასაც ვაკეთებდი. ვdevkitხულობდი, ვუყურებდი, ფიქრობდი და ასე შემდეგ. მაშინ მოდის ხვთვისგან გამართლება. ხოლო სხვა გარად ჩვენ თავად ვმართლდებით. აი ეს არის ფარისეველთა საფუარი, ალბათ ყველაზე გავრცელებული საფუარი ნებისმიერ რელიგიურ წრეში. მინდა ვთქვა რომ ორმაგი სტანდარტების შეხორება სანადაპტირება არის დიდი მანკიერება ნებისმიერი რელიგიური სისტემისთვის, მათ შორის ქრისტიანობისთვის. თვალთმაქცობა ეს ორმაგი სტანდარტია. ამიტომ ქრისტეა უბნებ მოწაფეებს ერიდეთ ფარისეველთა საფუარს. რომელიც არის თვალთმაქცობა. თვალთმაქცობა ძირფასო მეგობრებო. გალატელთა მიმართ წერილში ვკითხულობთ, როცა ანტიოქიაში მოვიდა პეტრე, წინა ხუდექ იმას, რადგანაც გასაკიცხი იყო. ხალხმა ჩურჩული დაიწყო პეტრაზე, ვინაიდან ვიდრე ზოგი ერთები მოვიდნენ იაკობისგან, წარმართებთან ერთად ჯამდა. ხოლო მათიმოსვლისთანავე დაიწყო ჩამოშორება და განზე გაძღვა ძინა და ცვეთილთარიदित. მასთან ერთად თვალთმაქცობდნენ დანარჩენი 유데וועნიც. ისე რომ თ윗 ბარნაბაც, პავლეს მეგობარი და თანამსხური. ბარნაბს კი ჩაიત્રીა თმათმათვალთმაქცობა. პავლეს რომ არ აღმოებხვრა ეს საფუარი, ამცირნო რომ არ აღდგომოდა პეტრეს ყელს წინაშე, წარმოსადგენადაც კი საშინელება თუ რაში გადაიზრდებოდა ეს საფუარი. Если бы про масштаб обеспечивал бы мне процветание, сапуария даже представить, во что бы изvarphiр сапуепс. В каких масштабах развиваться - это лицемерие, это порок. Тупетрия масакететс. Оно писигаре моцва масакететс. Да Барнабац имавесакететс. Варнава начал это делать. Ага рафэри დარჩენოდა გარდა იმისა რომ როგორღაც ადაპტირებულიყო და ტოლერანტული გამختار იყოს სხვადასხვა შეხედულებების მიმართ და აცეულო ცხოვრებაში მაგრამ პავლეს ეყო სიმამაცე რომ ეთქვა პეტრესთვის შენ არ ხარ მართალი ასე არ შეიძლება такаი табысუფლებინა ამ საფურისგან ადრეული ეკლესია ბოლოსკი აიციც რასაც აქვს პირდაპირი კავშირი ჩვენთან შეხედეთ რა წერია პირველი კორინთელთა მემარტ ცერილის მე11 თავში ცნობილ თავში რომელიც ეძღვნება ზიარების მსახურებას ყოველთვის ამათ შორის ამჯერადაც პროცა ამურს ჭამთ და ამსასმისვამთ უფლის სიგდილს უწቀბით მის მოსვლამდე Ами том октябрь в Инсампур съезжаемся. Пануфлис с саммис съезжаемся ухырсат. Там нашаве икнеба уфлисхеулиса да сисхлис цинаше. Машкамоца дос кацма тависи тави да исе ча мосампуридан. Даам самсидан свас. Радган винц ухырсат джамс тасвамс. თავისავე განკითხვის ჭამს და სვამს. და კიღავერ არჩევს უფლის ხეულს. ამიტომ, ქენშორის ბევრია უძულური, ბევრი Schneule და ბევრიც კვდება. რადგანაც ჩვენს თავს, რომ განვიკითხავდეთ, აღარ ვიქნებოდით განკითხულნი. ბავლებმოცული ძალიან გაბედულად განაცხადებს, რომ ადამიანები ავადმყოფობენ და იხოცებიან კიდეც ამ სახურების მიმართ, და უદેვარი მოფყროფისკამო. როგორც უკვე ვთქვი, ცხოვრებაში ყველაფერი ხდება, მაგრამ ეს მსახურება სხვა შემოхваა. აქ შეიძლება ცეცხლთან თამაში გამოგივიდეთ. აქ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ. შეგიძლიათ იღემდეთ ზიარებას. ღმერთთან ახთმაში რჩებოდეთ. განიცدیدეთ ციცოცხლეს აგდგომას კონკურნებას გამარჯვებასა და სიხარულს მაგრამ შეიძლება თქვენსავე განკითხვას უამდდეთ <em>სიმიტომ რომ</em> თამას უღირსადაკეთებთ მომისმინეთ ჩვენ ყველანი უღირსნი ვართ მაგრამ ეს არ გვავლებს იმის უფებას დავამართლოთ ის რასაც ღმერთი განიგითხავს. ამიტომ ახლა ჩვენ ლოცვა საყვაოლენთ უფლის წინაშე. ჯერ კიდევ არის შესაძლებლობა, რათა ვესუფდეთ ძველი საფურისგან. ჯერ კიდევ არის შესაძლებლობა, თქვა, უფალო მე არასწორად ვიქცევი. დამნაშავე ვარ შენის სიტყვისა და შენ წინაშე. მაბახიშუბა თამუ. სურს რომ ხელი გამოვიწოდო. სურს ამაში მონაწილეობის მიღება. მაგრამ ამ სურს რომ ეს ჯანმრთელობის ან ღმერთ მარქნა სიცოცხლის ფასად დამიჭდეს მე არ მინდა და ვლო სრისითkmeans სურდა თელამ რიტუალთან დაკავშირებით მეგობრებო ნუ შეძფუნდებით თქვენ ფოსტ ისメショობით მეიღებდით ნაკრებს პატარა ჯამით რომელიც შეიძლება გახსნათ Я надеюсь, вы мне довольны, вы кое-как лапфери моамзадете. Да член поланы шевзлеб тамоши монацилеобис мигებას. Джамше арис пурис натехиц. Дасасрул. Санам вилоцепдет. Минда охсна ерти ძალიან мишнеловани ра. Шехедет расамбос христе. მე ვარ პური სიცოცხლისა. ის უშვალოდ საკურთხავ ზესაა უფროს. ნუ დაიბნევთ, ევქარიستیასთან მიმართებით. როგორი დამოკიდებულება უნდა გქონდეთ პურისადმი? არის თუ არა ეს უშვალოდ ქრისტეს სხეული? ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით. არის თუ არა ქრისტეს სიცხლე? ლოცვამდე თუ ლოცვის შემდეგ? მისმინეთ კრისტე პირადად თამის თავზე საუბრობს მე ვარ პური სიцоცხლისა თქვენ мамამებმა ჭამეს მანანაუდაბნოში დაიხוסნენ ეს არის პური ზეციდან გადმომავალი რომ კაცმა შეჭამოს იგი და არ მოკდეს რას გulis ხმობს როცა ამბობს ზეციდან გადმომავალი პური რას გulis ხმობდა ისო როცა თქვა რომ ასეთია პური ზეციდან გადმომავალი რომ კაცმა შეჭამოს იგი და არ მოკდეს დიახ ის თავისთავად გulis ხმობს მიუხვედავად იმისა რომ მანანა რომელსაც ებრაელები ჯამდნენ პირდაპირ ნიშნულობი ზეციდან წვიოდა ეს ამბობს მათ შორის თქვენი მამები რომლებიც ჯამეს ეს მანანა რომელიც ზეციდან წვიოდა დაიხოცნენ მე ცოცხალი პური ვარ ზეციდან გამომავალი წინцам პურ შეჭამს საუკუნოდი ცოცხლებს პური რომელსაც გავცემ ჩემი ხორცია რომელსაც სოფლის ციცოცხlistვის გავლენას აქვს იგი უფრო მეტად გასაგებს ხდის თავის ნათქვამს 58 მუხლი ეს არის ციდან ჩამოსული პური ისეთი კი არა თქვენ мамამებმა რომ ჭამეს მანანა და დაიხოცნეს ამ პურის ჭამელი საუკუნოდი ცოცხლებს კიდევ ერთხელ ის ერთმანეთს უპირისპირებს ორ საზოგადოებას და ორ გამოცდილებას. დავითის ერთ-ერთი ფსალმუნში მანანა იწოდება ანგელოზების პურად. ანგელოზების პურს ჭამდა ადამიანი. ხედავდა ღმერთის დიდებას ყოველდღიურად. და მიუხვდა ადამიანისა, ყველანი დაიხოცნენ. ქრისტეკია მის სამpirის პირო დაცხადებს. აი ეს პური, დიახ. აი ეს. ადამიანების მიერ არის გამომცვარი. მუკა, ჩოვლები ფკული დაწყალი, ღუმელი. Цეცли, да бкули марцлеби. Да исамбопс, რომ ეს ერთი مخრივციდან არ ჩამოცვენილა. ეს არა ამანანა, რომელიც ბუნებრივად წარმოგზავნა ღმერთმა, მაგრამ სწორი და მოკიდებულებით, ლოცვის мешоობით, რომელსაც ჩვენ ახლა შევასრულებთ. მეორედ მეორედ, სწორი და მოკიდებულებით, იესო ქრისტესთან ურთიერთობის мешоობით, ამ სიტყვის პირდაპირ მიinschვნლობით, მას აქვს სასიკეთო მოქმედება შენსა და შენ სულზე. у нас вам говорят пир да пир квширс иесохристестан из арастрос камцдара но макра мес шинагани моментия но это сакравенный момент Χριστός γοβριλ uczit. Χριστεία οὐ βνεποδα ματσαφεεψ. Σορβιλίτ μσੁਰδα თქვენთან ერთად μετ' ạμα εσπασεκι ჩემი ταντζυστίν. Εσი κομισι πρβελισι τσιτkveμπι. Τροτσα εσίνι ντασχνενν νταρβασσι. Ικο διδι σαμζαδισι πυσπυσι. Εσίνι ετζεμπνενν νταρβασ. Ιποες σητανχνενν πασσε. Κเวลαφερι εικιδεσ μοαμζαδεσ. Κเวลα στχοβες τασουλικνεν. Σιττ'ο μετ' ạμοττσα. Πρβελισι τσιτkveμπι ρομελιτς Χρισταμ τκβα. Σορβιλίτ μσੁਰδα თქვენთან ერთად μετ' ạμα εσπασεκ და ისიც წექს მათვის რაღაცების ახსნას ის მათ ფეხებს აპანს ისინი გარკვეულ უხერხულობას განიცდნენ ისინი ბევრ ამს ვერიქერდნენ პეტრეცინა აღმ და გეპოდა ქრისტე არჩი ცდილობდა ამ დროს რაიმეს ახსნას უბრალოდ უთხრა შენ გომ ყველა ფერს გაიგე ახლა უბრალოდ დამემორჩილე შემდეგ მანაიღო პური, აგრეთვე სასმისი. მადლობა შეწირა და თქვა. მიიღეთ ჭამეთ, დალიეთ აქედან ყველამ. ეს არის ხეული ჩემი, სისხლი ჩემი მrawValueთაც დაღვრილი. მოგიწოდებთ რომ ფეხზე წამოდგეთ ახლა, სადაც ხართ სახელში. შენ აღავლენ თლოცას. მენამდeki თოვიメ სულში მხილებულად ჭავრდადებულად გძნობს თავს. თუ არის რაგაცები, რომლებიციციცთ რომ არაღთიურია, მე თქვენ არ გადანაშაულებთ და მიმაჩნია რომ მერთიც არგდებთ მსჯავრს, რომელიც არ აქვს ეს ხასიათში. ის მოვიდა ხსნისტვის ეს თუ ისნისტვის მოვიდა მან შემოგთავაზა გადარჩენის მეთოდები ამიტომ ღმერთის ხასიათში არ دەვს ადამიანის დასჯა ან გაძგეპლა ან გამუდმებით მკაცრი მოფყრობა ადამიანის დამცირება ან ადამიანით მანიპულირება რაღაც კომპრომის დამალა შემდგომ კი ამისკამ ხელა ფართო საზოგადოებაში არ შეიძლება ამება ეს ღმერთის ხასიათს მე ასეთ ღმერთს არ ვიცნობ მართი არის როგორც მსრუნველი мама. ის წადილა Общеinarchnos <mary> შენი რეპუტაცია. შენი ფიზიკური ჯანმრთელობა. შენი სულიერი ჯანმრთელობა. თუ წავიკითხავთ მარიამისქმრის იოსების შესახებ, როცა გაიგო რომ მარიამი ორსულად იყო, მას არ სურდა საჯაროდ ემხილებინა ის, წერია რომ მართალი კაცი იყო, რადგანაც ის მართალი იყო, არ სურდა მის გაკეთება. მას აღარ შეეძლო მარიამთან ყოფნა. Ман გადაწყვიტა, რომ მორჩა. მათი ნიშნობა შეწყდა. მაგრამ რადგანაც ის მართალი კაცი იყო, არ სურდა მისთვის ტკივილის მიყენება. აი ეს არის სიმართლის ნიშანი ადამიანის ხოვრებაში. მას არ სურს არავის დამცირება, არ სურს არავის დასჯა, არ სურს არავის საზღაური, ვითომ ეს ღმერთს. ამიტომ ჩვენ წინაშე არის ჯვარი. ჩვენ წინაშე არის შესაძლებობა დაარდგეთ ჯვრის წინ. და ყოველმა ჩვენგანმა იცის რა არის ჩვენთვის კონკრეტული საფუარი რომელიც სადღაც იწოვს ჩვენს გაფუებას. ვიღაცას შური აქვს, ვიღაცას უპატიებლობა, ვიღაცას ახორცობა, ვიღაცასშიში. ქუეყნიერებამ შემოაღწია შენში და როგორც სიმსივნის მეტასტაზები, ისე gakavets. ჩვენ შეწყვეტე უფალზე დაიმედება. ეს გადაგეზარდა უკმაყოფილებასა და პრეტენზიაში. ეს არ არის ნორმალური. ეს ქუეყნიერების სულია, ქუეყნიერების ელემენტი. შეგიძლებ يا جولجثيس جوارتان داتوبونების მერი ტვირთი მოდით ერთად ვილოცოთ ამაზე ეციე რომ мама იესო ქრისტეს მეშობებით შენი მხოლოდ შوبილი როგორც შენ თქვი საყვარელი ძის ხოლო ჩვენთვის პირადი მხსნელი სახelift მოდივართ ახლა შენთან პირდაპირ მისი მეშვეობით, მისი მსხwrapperElის მეშვეობით, გოლგოთაზე მისით ანჯვის მეშვეობით, გმირობის მეშვეობით, რომელიც მან აღასრულა. რა და თავისუფალინი ვიყოთ. ჩვენ მოგვაქვს შენთან ყოველგვარი საფუარი. ვიღებთ მათ ჩვენი ცხოვრების ფავრული კუთხეებიდან, ჩვენი ფიქრებიდან. სადაც არავის შეუძლია შეღწევა და რომლის შესახებაც არავინ იცის მაგრამ ჩვენთაវត្ត გსურს მათი მოშორება ჩვენ ვყრით ყოველგვარ საფურიანს ყველა პერს რაც უცხოა ყოველგვარ საფუარს რომელსაც შეიძლება დაინფიციროს ჩვენი ოჯახები ის შეიძლება გავრცელდეს ჩვენს ეკლესიაზე უარყოფთ ყოველივეს რასაც ქვეყნიერება გვთავაზობს უფალო ეს ჩვენი არაა ჩვენ უფარნი ვართ იესო ქრისტეში. უფალო, შენ გაგვათავისუფლე ამისგან. დაგარდაგვсахე ახალ, წმინდა სახeuler. შენ გვავსებ შენი წმინდა სულით. რათა გამოაძევო ჩვენგან ყველაფერი რაც უცხოა იესო ქრისტეს სახელით. ჩვენ არ ვქსურ სამეთ ვიკვეებოდეთ, უფალო, ვინანიებთ. დაც ჩავიდინეთ შენ წინაშე თუნდაც ეს იყოს ნაცრისფერ ზონა თუნდაც არაფერი კონკრეტული არ ეწეროს ამის შესახებ შენ სიტყვაში მაგრამ ჩვენ სკულში ვიცით რომ ის შენ არ განგადიდებს ის არ გაახლოებს შენთან ის გვაშორებს შენგან ის ამძიმებს ჩვენ სულს ჩვენ ნინანიებთ უარშან გობტმასზე და გთხოვთ დახმარებას რომ გადავლახოთ ეს და მეჯერ აღარ დავუბრუნდეთ ამას გვაპატიე უფალო და შენი წმინდა სიxslით განგწმინდე რათა შეძლოთ ხელის გამოწოდება წმინდა გულით დაორჩეთ უფועარნი შენი სახის წინაშე და მონაწილეობა მიიღოთ ამნიშნულოვან ზიარებაში перед твоим лицом и участвовать в этой важной трапезе ახლავთكم ყელას წინ სახში იმყოფება უბრალოდ აიღოს პურის ნატეხი და ყველამ წინს ეკლესიის წევრია ვისაც აღთქმაგაგთ დადებული ღმერთთან უბრალოდ ხელში აიღეთ ეს პურის ნატეხი იგივე მაცა და ჩვენ ვიlocalPosition ამის შესახებ და ვაკურთხებთ ასევე ახლა ვაკურთხებთ და ვილოცებთ სასミスისთვის ამივიღებთ ამას ყოლა ერთად და ჭაშულ შეხსანიშნავი შეხსანიშნავი მომენტია და ინურაფერი შეგაცუნებთ შეხედეთ როგორი ყოეს ძველი გვიფტეში და მოდით გავაკეთოთ ეს დღესაც. ასევე შენი სახის წინ აგვავ ленთამ ლოცვას. ამ ჩაულებრივი პურის ნატეხისვის. ამ ყურძნის თვენისთვის, ან ღვინისთვის. ვიცაც როგორი დამოკიდებულება აქვს. ჩვენ amassva ქურთხებს შენი სახის წინ როგორც ჩვენ გვასწავლები, რომ მათი მიღებისას გაგვეხსენებინა შენ შესახელ. ასეც იყცავით დღესაც, ვწამს რომ მილიონობით ქრისტიანი მთელ დედამიწაზე ამ საოცარი კვირის განმავლობაში იმავესაკეთებს. ვაკურთხებ შენი ეკლესიის მთელ ხეულს, რgqlgen სადაც წმინდანები არიან შენი სახelit შეკრებილი. وئგან სადაც ადამიანი ამას რწმენით ასრულებს და ეკურთხეული იყოს უფალი يسوع ქრისტეს სახელით ამინ ახლა ყველა ერთად მივიღებთ ამას თითოეული სადაც ვიმყოფებით მე გობრებო დღეს ჩემი სიტყვა დავიწყე იმით რომ არსებობს რაღაც უჩვეულო ამ ყველაფერში რაც ხდება გამერთი არასტროს მარცხდება არასტროს ისტორიაში ასეთი რამ არ ყოფილა რომ ღმერთი დამცירებულიყო და შერცხვენილიყო შო таким образом და એમ უშეგაცუნე ფთის რომ ეკლესია ასეთი სახით იკريبება გამერთი ასრულებს საოცar საქმეს და გესმის თუ არ გესმის დამაკმაყოფილებელ პასუხებს იღებთ თუ არა თქვენს კითხვებზე და უმეტესcilar არ ვიცით რა ხდება ჩვენს სამყაროში ეს ახლა არც ისე მნიშვნელოვანია უფალირჩევა მეფეთ ბატონად და ჩვენ ვიზეイმებთ მის აღდგომას მომავალ Quiras შევიკრიბებით და განვამდიდებ თუ ფალს ამიტომ უკვე გეუბნებით ქრისტე აღთკა შმარიტა აღთკა უფალი როს თქვენი მფარველი Храни вас, Господь.